ორეულმა გიგანტმა ევროპის კოსმოსურ სააგენტოსთან ერთად smart საათებში, ანუ Galaxy Watch-ში დაამატა სპეციალური ციფერბლატი, რომელიც არამხოლოდ დედამიწის, არამედ მზის სისტემის სხვა პლანეტების დროსაც აჩვენებს. Galaxy Watch-ის მფლობელებს ექნებათ საშუალება იცოდნენ თუ რა დრო არის მაგალითად არამხოლოდ ქუთაისში, ბალახვანში, არამედ იქვე იცოდნენ რა დრო არის მარსზე, ვენერაზე, პლანეტებზე და იცოდნენ მზის ბრუნვის სიჩქარე, თანამგზავრების რაოდენობა კოსმოსურ სისტემაში და განლაგება მზის სისტემის ირგვლივ. აი ამ კოსმოსური ციფერბლატის სახელი იქნება Galaxy Time და ის ხელმისაწვდომია ყველა Galaxy Watch-ისთვის, რომელიც Wear OS-ის სისტემაზე მუშაობს და გააქტიურება შეუძლია ნებისმიერს, ვინც Galaxy Watch-ის მეოთხე, ან უფრო ახალი მოდელის საათს ფლობს. Შარშან იყო, ვინც არის ივლისში წარმოდგენილი Galaxy Watch-ის მეექვსე და Watch Class-ის მოდელები, რომლებიც Exynos-ის ჩიპზე მუშაობენ, 2 GB საოპერაციო და 16 GB მეხსიერების ჩიპებით. ყველაფერი დანარჩენისთვის მეგობრებო, თუ ეს სიახლეები გაინტერესებთ, უყურეთ ჩვენი ბიჭების გიორგი არონიას და გიორგი თოლორდავას საავტორო გადაცემას Tech Informs, რომელიც ყოველკვირეულად საღამოს 11 საათზე გადის BMG-ზე და ესეთი და გაცილებით საინტერესო ამბები აქვთ თქვენთვის მოსაყვანად.